Aha, aflu, mă găseam nu vezi, aha. Mă las? Mă așa asta, mi se găsi, șemnec, modis, hoaleze, să ti s-a intereso epoca. Nu mă să-ți scuia Pergamos Eclesia. Ce-o nu scuia, es Eclesia, es ales țina sărmătulului, Eclesia, bine, țina sărmătulului dro. Pactiura, ce nu da, cuatru, gamoți, haide, bi, signi, ușoluti. Dați erili contexti, lăsați, dați erili, im Eclesia, bi, smimart. Carco ulțilat, ecut nu da, im dros, problemas, da, carco ulțilat, ecut nu șem de câte am ieșit, e problema. Anu, mă ghid, hai, tu mă gastau, gamoți, haide, bi, signi, istoricism, scuthit, istoricism, scuthit, garmata, zot, masero. Gamoți, haide, bi, signi, și dați erili Eclesia, bi, esalis, Eclesia, periode, bi, ama și tafteba teologie bisumravle soba, ro esaris is probleme, romelic eclesie și armoișo, dro da dro, anu tavis epochebi. Tu Efesos eclesia aris asiceli, moicos periods asidan oraslamde, holod smirnas eclesia moicos periods orasicelidan samas totchmetslamde, Samas Otslande uprostorat, Pergamos Eclesia Moitsaus, period Samas Uza Samits Elidan, Hutas Uza Prametslande, period Eclesia. Esaris, Olaperi, Chuenits El Taurutskut. Am period Chirats Mohta, da Mohteba, Aris Axeli, Pergamos Eclesia. Tu. Ho, Ioanes, Ioanes, es Utra Iesum. Iesum, Aptrinro Iesum. Iesu mes icoda, ro es da es probleme bi eknemoda eklesiebs da Ioanem dazera, es qualaperi. Dazera megitkhad ro gamotskhadebis signis gasaghebi aris imashi ro tu vitsit chven zveli aghtkma, tu zveli aghtkma chven zalyan kargat vitsit, pirvelikshi unda vitsodet Moses khutsigneuli, mere unda vitsodet tsinasarmetqolebi, Ezekieli, Danieli, Zakaria. Na, adana? Ho, da, asta și nu. Nu, dar ce ni se tie, mișnul oni, ți se întâmplă biara, vinți magazin, mai rad, zilite, da, am, am o imazie. Păi eu seama sunt noi, sudet, istoriul lui Ebraul, gad mut se mebe de tradiție, biat ganați, im dros, pirul mai eclesiam, Ioane zros, e cu argati s-o da, tit kmis, cu ala peri, într-o pirul lui Cristianul Sacrebul, cu iudeu Cristianul Sacrebul. Da, asta tu iuse, im Cristianeps, წარმოდგენა ჰქონდათ იურდეულ ტრადიციებზე, რა როგორ იყო და რა ხდებოდა. Და ცდომა ჰქონდათ ებრაულ განმარტებულ ტექსტებთან. Რაც შემდეგში სამცხოვრად დაიკარგა ეს ყველაფერი, დაიკარგა სამცხოვრად. Მაშასე, პერგამოს ეკლესია გამოცხადების მეორე თავის მე-17-17 მუხლებში წერია. Პერგამოს ეკლესიის ანგელოზ მისერი, ასე ამბობს თქო, Visa zorlesului mahuli auzi. Vici rom ix horob s-a dat satanist ahtia. Dgaz. Dar rom ghici rau ce mi s-a hel da aru arcavi ce mi zmena. Ce mi erd guli moța mi s-a antipas dreie pșitski. Romelic mocles cu înșori s-a dat satan am cuidros. Magram sota ram mahușin s-a țina am decot. Vine de narian șentan isete bi romlebiți bilhamis mozgrebas mizdeven. Balax o mastaul de dat sunna israelenebi. Rata kepcenați iri eciamat. Da, emedzavat, ise tebi, cim hope bian șenta, Nicolae, ta mozgureba s-o mizdeve. Maș, moinanit, tore male moval șenta, da, șeveb zolebi, mat, ce mi-e piris mahvilit. Visați huli, iau, si sinus, rase urne basuli eclesiv. Miucem gamar jobus, da parul manas, da, miucem tet coaz, da, coaze, da, se ahal sahars. Romelic, mimhe bisgarda, aravinicis. Da, e gitcat, hogola. Так, сахели пергамо нишнавс ра саба ту вицит. Хо, ну, лег история пергамос калакши цам моди вткват историули историули нацили ганвихилот ахла ам пергамос адгили мдебареоба. Сахели пергамос нишнавс амаглебус сихеси магрес момагребулс. Эс калаки ашен 1150 цэлс зөл цэлта агвицит берзел элианос миер. Ეს იყო შოუალის სამეფო ქალაქი, ის გახლავთ ასის დედაქალაქი, როდესაც ატილას სამის დროს. Უცნაური რა არის, იცი ამ ქალაქის, ამ ქალაქში ეს ქალაქი იყო თავისი კულტებით ცნობილი. Ამ ქალაქში იდგა ზევსის ქანდაკება.
ქანდაკება, რომელიც ზევსი ტახტი იყო. ტახტისებური ფორმა ჰქონდა, ზევსი იჯდა და ისეთი მომაღლებული იყო ეს ადგილი, რომ აი თითქოს უყურებდი, თითქოს გიყურებდა ზემოდან. Ну, ზოგიერთი მეცნიერი თვლის, რომ ამიტომაც შეიძლება იოანე მას უწოდებს სატანის ტახტს. Ну, აქედან არის ეს სახელი წამოსულიო, ალბათო სატანა ამიტომ მკვიდრობს ამ იმაშიო. მეორე რაც გახდა ამ ქალაქში, ეს ქალაქი იყო ძალიან ცნობილი მედიცინის თვალსაზრისით, ძალიან ესე ესკულაპის სამედიცინო სკოლა იყო ესეთი ცნობილი და იქ ტაძარი იყო ამ ესკულაპის თვითონ ტაძარი იყო, სადაც იყო ესეთი სწავლები მიდიოდა, გველებით მკურნალობა მიდიოდა და ესეთი სიმბოლო იყო მათი გველი დახვეულ ჯოღზე. გახსოვთ ახლა სამედიცინის სიმბოლო? აი აქედან მოდის მედიცინის სიმბოლო, გველი დახვეული ჯოღზე. ნაენით. Ну, ტაძარში იყო გველები ცხოვრობდნენ. ადამიანები მოდიოდნენ იქ, ძალიან იმიდან, ბევრი ადგილიდან მოდიოდა ხალხი, ვის რა აწუხებდა და იყო მომენტი, რომ აი განკურნება როგორ ხდებოდა მათი ჭკუით. ახლა მე არ ვიცი რამდენად ხდებოდა განკურნება, მაგრამ ტაძარში უნდა დარჩენილიყვნენ და ღამე უნდა გაეთენებინათ. ამ ტაძარში ასმევდნენ მათ იმათ, რა ქვია, ნარკოტიკულ საშუალებებს, რომელიც შედიოდა ადამიანის ნირვანაში, თუ რა ქვია, რას უძახიან. ეი, ხო, რაღაც ნარკოტიკულ თრობაში შედიოდნენ და იქ მოლანდებები ეჩვენებოდათ, რაღაცები ასე და იმ ამის შემდეგ ისინი თითქოს გამოდიოდნენ და უკვე განკურნებულად თვლიდნენ თავიანთ თავს. ეს არის მეორე მიზეზი შეიძლება, რატომაც იწოდოს მათ სატანის ტახტი და სატანას რას მკვიდრობსო. ეს მეორე ვერსია ამ ქალაქის, რატომ უწოდებენ ამას. მესამე რაც იყო ეს ცნობილი, ეს პერგამოს ქალაქი, ეს იყო ძალიან დიდი ბიბლიოთეკით. ალექსანდრიის ბიბლიოთეკის შემდეგ პერგამოს ბიბლიოთეკა იყო იმ დროისათვის მეორე ადგილზე, დაახლოებით 200,000 ხელნაწერი წიგნი ჰქონდათ მათ ამ ბიბლიოთეკაში. და მეოთხე რაც ჩვენ თქვითო, ეს არის პერგამოს ქაღალდის გამოგონება, ანუ ცხვრის ტყავისგან, ქვედა მუცლის ტყავიდან გამოიგონეს პერგამოს ქაღალდი, რომელზეც კარგად იწერებოდა ეს ყველაფერი. კიდევ რა იყო ამ პერგამოს ეკლესია, პერგამოს ქალაქში ცნობილი? პერგამოს ქალაქი იყო ცნობილი იმით, რომ იქ იყო იმპერატორის კულტი. არსად აზიის ქვეყნებში არ იყო განვითარებული ის იმპერატორის კულტი, როგორც ამ ქალაქში იყო განვითარებული. ამ ქალაქში ვალდებული იყო წელიწადში ერთხელ ადამიანი მისულიყო იმპერატორის ტაძარში, საკმეველი ეკლია იმპერატორის ნახატზე, ანუ ხატზე იგივე, ასეთ სურათი ქონდათ გამოხატული, მას საკმეველს აქვდა და უნდა ეთქვა კეისარი უფალია. ეს სიტყვები უნდა ეთქვათ. ამის შემდეგ მას აძევდნენ მოწმობას, რომ ამ ადამიანმა კეისარს თაყვანი სცა და თავისუფალია. ახსოვთ გამოცხადების წიგნში წერია: ვინც არცა თაყვანიო, ხეცის ხატებასო და ვინც სცა, იმან ნიშანი მიიღო. აქედან მოდის ეს ყველაფერი. ისტორია მეორდება. იმპერატორს თაყვანი უძაც და ამ თაყვანის სცემის შემდეგ იმპერატორს აძევდნენ ადამიანს ბეჭეც, რომ მან თაყვანისა იმპერატორს. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ეკლესია რა დღეში იყო მაგ პერიოდში, როდესაც ქრისტიანები ცხოვრობდნენ მანდ, რაოდენ რთული იყო მათთვის მაგ ქალაქში ცხოვრება, სადაც იმპერატორს თუ შენ არ იტყოდი კეისარი უფალია, ანუ არ გააღმერთებდი, შენ ჩათვალე რომის წინააღმდეგი ხარ. იაკობსაც ხომ არ იმოჭრა? იაკობ ისრაელში იყო, ჰეროდე მოჭა თავი. არა, ახსო სხვა რამე. უყურე რა ხდება, რა მომენტია კიდევ. მთავარი კითხვა მე, რომელიც მაინტერესებდა ყოველთვის, რატო, საიდან წამოვიდა ეს იმპერატორის კულტი? იმ თქვენ უნდა გესმოდეთ, რომ აი საიდან მოდის ეს იმპერატორის გაღმერთება. ეს თუ ჩვენ არ ვიცით, ჩვენ ვერ გავიგებთ მიზეს, რატო ითხოვდნენ იმპერატორის კულტს. იმიტომ რომ რომის, აი თუ თქვა,
რელიგიური ქალაქი და ამდროულად პოლიტიკური და რაციონალური სახელმწიფო იყო და ისინი რაციონალად უდგებოდნენ ყველაფერს, მაგრამ ამ იმპერატორის საკითხში მათ უკვე რელიგიურ იმას მიზიდებდნენ და რატო? Ака ძალიან საინტერესო მომენტი, ოდესაც მე ვფიქრობ, რომ სატანის ტახტი ამიტომ ქვია ამ ადგილს. ოდესაც ბაბილონი დაამარცხეს, სპარსეთმა დაამარცხა ბაბილონი, ბაბილონიდან წამოვიდა ქურუმები. დასახლდნენ ზუსტად პერგამოში. მაშინ რომის იმპერია არ არსებობდა, მაგრამ დასახლდნენ რომის იმპერიაში და მათ ჰქონდათ ბაბილონის კულტი მოიცავდა თავის თავს მეფეს როგორც ღმერთს, ანუ ღმერთის წარმომადგენელად. ეს უნდა გესმოდეთ. მაგათ კულტურაში ხო, ბაბილონის კულტურაში იყო ეს ყველაფერი. ბაბილონელი ქრუმები წამოვიდნენ დასახლდნენ პერგამოში და პერგამოში შეიტანეს ეს სწავლება. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ატილა მესამე იყო, როდესაც პერგამოს სახელმწიფოს მმართველი, რომის იმპერიას როდესაც რომის იმპერია მოვიდა, არ შეებრძოლა. პირდაპირ გადადგა ეს ატილა მესამე და რომის დამკვიდრებაში შეუერთა იმას ქვია პერგამოს ქალაქი. ხვდებით? რომის ცენტრი დასავლეთის მხარესთვის რომი იყო ცენტრი, ხოლო აღმოსავლეთის მხარესთვის იყო პერგამო ცენტრი. ამიტომ როგორც რომში იყო იმპერატორის კულტი ძლიერი, ასევე იყო აზიის მხარეში უნდა ყოფილიყო აღმოსავლეთში იმპერატორის კულტი ძლიერი. ამიტომაც წამოვიდა ეს სწავლება რომის იმპერატორის ღვთაებრიობის. აზიიდან შეიტანენ რომის რომში შევიდეს იდეა. აიტაც ეს იდეა პერგამოდან, იმიტომ რომ პერგამო მანამდე გახდა რომის იმპერიის დაქვემდებარებაში, სანამ სათოთ ქრისტე დაიბადებოდა. ხვდებით? ანუ ეს კულტი საიდან წამოვიდა? ეს არ ქრისტეს დროს არ გამოგონილა ეს კულტი. ეს კულტი მანამდე არსებობდა და მანამდე აკეთებდა ყველა ხალხი, მაგრამ ახლა ადამიანმა რომელმაც მიიღო იესო ქრისტე იმანო იცის ღმერთს ერთს უნდა თაყვანი და უფალი ერთია და მაშინ ვეღარ ეთქვი შენ იმპერატორზე უფალია. ხვდები? ანუ ეს უკვე კერპთაყვანისმლობა გამოდის. ამიტომ იყო ქრისტიანები დევნაში. აქედანაა წამოსული უკვე და ებრაელებმა ეს ძალიან კარგად იცოდნენ. აქედანაა წამოსული ძველი ებრაელები რომ სიცას უძახოდნენ ბაბილონს. დასავლეთის ცივილიზაცია დღევანდელ დღეს არის ბაბილონი. აქედან მოდის ფესვები, მოდის აი ყველაფერი ამ ქრუმებიდან. ეს მე მაინტერესებდა ყოველთვის, საიდანა ეს ჯაჭვი, როგორ მივიდა ამ იმამდე ყველაფერამდე. ამას მე ყველაფერს გეტყვით მერე. უყურე რა მომენტი იყო. ამ ღმერთის, რა ქვია, ამ იმპერატორის ტიტულები იყო ასეთი: პონტიფიკუს მაქსიმუს. გეცნობათ ეს სახელი, პონტიფიკუს მაქსიმუს? პონტიფიკუს. პონტიფიკი ჩამოვიდა, დალოცა ხალხი. ვის უძახენ პონტიფიკს? პონტიფიკს მაქსიმუს ნიშნავს ძლიერი ხიდეების მშენებელი. და პონტიფიკის, რომის პაპის ერთ-ერთი ტიტული არის ნამესник ბოგა на земле. ეს ტიტული საიდან წამოვიდა? და რატომ მაინც მე რომში მოდის ეს ტიტული? აი აქედან მოდის, იმპერატორის ტიტულიდან. ხვდები? ყველაფერი საიდან მოდის? რომის იმპერია ხო დაინგრა. რომის პაპმა, ანუ რომის იმპერია დაინგრა, როგორც დანიელში არის წინასწარმეტყველება. ხო გახსოვს რომის იმპერია რო დაიშლება? მაგრამ შემდეგ წერია, რომ პატარარქა ამოდისო. პატარარქა ის არის რომის იმპერატორი, რომელიც 10 სახელმწიფო დაიშალა. რომის იმპერია 10-ივე გაერთიანდა ერთიან კათოლიკურ წმენაში და ამ ერთიან კათოლიკურ სახელმწიფოს მართავდა რომის პაპი. ხვდები ეს ისტორიული ნაწილი? მაგაზე ჩვენ მერე ვილაპარაკეთ, მაგრამ ამ პერიოდში ხდება ეს ყველაფერი. დომხალი ახლა იწყება. რა უკვე დასია?
Am iman ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ქრისტიანებზე. Am საბოლოო ჯამში. Ну ამას მე ველაპარაკებთ. Რა მოხდა ახლა პერგამოს ეკლესიაში? Ჩვენ თქვით, რომ მოდი გადავხედოთ, როგორ იწყება. Ეს ისტორიული ნაწილი დავამთავრეთ. Ანუ ჩვენ თქვით, რომ პერგამოს ეკლესია იყო, პერგამოს ქალაქი იყო ცნობილი თავისი ზევსის კულტით, იმპერატორის კულტით, რა ქვია იმას, ვრაჩევანიე, როგორა, სამკურნალო იმით, კულტი, მკურნალობის ხალღმერთი გველი იყო მათი სიმბოლო, მათი მკურნალობის იმის, და მესამე ვთქვით, ბიბლიოთეკა, და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ პერგამოს ეკლესია რატო აირჩია და რატო ამბობს, რომ პერგამოს ეკლესია ქალაქის ისტორია არის, რომ ერთადერთი ქალაქი იყო აზიაში, ვინც უბრძოლულად ჩაბარდა რომის იმპერიას. საერთოდ ბრძოლა არ ქონდა, პირდაპირ დაიღო და დაუთმო მეფემ რომის იმპერიას თავისი ისა და შევიდა რომის ალიანსში და გახდა ცენტრი. მეფობაზე კაცმა უარი თქვა. Და ასე და ასე. Ეს იყო ატილა მესამე, ატალი მესამე უფრო სწორად, ეს პიროვნება. Ამას მე გეტყვით, რატომ აქვს მნიშვნელობა ამ იმას. Და მე ვთქვით, რომ აქ იყო ქურუმები, ბაბილონიდან წამოსული ქურუმები, რომელიც თავშესაფარი ნახენ, რომელსაც ჰქონდათ კულტი იმპერატორ იმაზე, მეფე, როგორც ღმერთის ნაცვალი, ანუ ხიდე ღმერთსა და ადამიანებს შორის იყო ეს მეფე, მთავარი, დიდი, რომელმა კულტმაც შემდეგ ამ კულტმა გადავიდა იმპერატორ რომის იმპერიაზე, პოვა რომის იმპერიაში კარგი გამოხმაურება, რადგანაც აზიური ქვეყნები, ეს რელიგიური ქვეყნები იყო ასე თუ ისე და მათთვის ძალიან მოსაგები იყო ეს ყველაფერი, რომ იმპერატორის ღვთაებრიობა უფრო ადვილად სამართავიყო ხალხი, ხო ხვდები ამ ყველაფერს? ამიტომ წააწყდა ქრისტიანები ამ პრობლემას დევნის პერიოდში, როდესაც იყო, მაგრამ მე გითხარით, რომ ეს პერიოდი მოიცა 323 წელს, 538 წელს. ანუ ჩვენ ვთქვით, რომ 323 წელს უკვე ქრისტიანები აღარ იდევნებოდა. როდის აღარ იდევნებოდა? 317 წელს კონსტანტინე დიდმა გააუქმა ქრისტიანებზე დევნა. ხო? ხო ასეა? კი, გააუქმა, მაგრამ მაინც ევალებოდათ. რა? პაპანისელა. არ ევალებოდათ. უკვე აღარ ევალებოდათ. უღოლე რა ხდება მანდ? ესე იგი ეს მანამდე ისტორია. ხო, მე გითხარი ისტორია, მაგრამ უღოლე რა, მაგრამ დააკვირდი როგორ იწყება გამოცხადების წიგნი. მაგრამ ცოტა რა მაქვს შენს საწინააღმდეგო, ვინაიდან არიან შენთან ისეთები, რომლებიც ბილყამის მოძღვებას მისდევენ. ბალაკს რომ ასწავლა და აცრუნა ისრაელიმ, რათა კერპ შენაწირი ეჭამა და ემეძავა. აი გავჩერდეთ. ვინ იყო ბილყამი? მე ხო გითხარით, რომ გამოცხადების წიგნის გასაღები არის ძველაქონში. ბილყამი იყო წინასწარმეტყველი, რომელიც დაიქირავა ბალაამმა, რათა დაეწყებლა ისრაელი. წები? დაეწყებლა ისრაელი, მაგრამ ისრაელმი ვერ დაწყებლა, რადგანაც ვერ დაწყებლა. ღმერთმა უთხრა. და ბალაამმა ბილყამა თქვა, ვერ დავწყებლი ისრაელსო. ანუ აქედან ჩვენ ვსწავლობთ რა გაკეთდეს, რომ მორწმუნე ადამიანი ვერ იწყევლება, ვერ დაწყევლის. მაგრამ უყურე ბილყამა იცოდა ერთ-ერთი ხრიკი. თუ ისრაელი ჩავარდებოდა სოდვაში, თავისთავად წყევლაში იქნება. და რა უთხრა მეფეს? შენი ასულებიო, ქალებიო, გამოიყვანე ლამაზი ქალებიო და დაპატიჟე ნადიმზეო ისრაელიანებიო. ამ ქალებმა გამოვიდნენ, ნამცხვრის პოლიტიკამ ყველაზე კარგად გაჭრა ისრაელში. ნამცხვრის პოლიტიკას უძახიან მაგას. ანუ მოქთამის პოლიტიკა. შენ უნდა წარმოიდგინე რა პერიოდია. რატო რა ხდება მან? ეკლესია, როდესაც იყო დევნაში, ის იყო დევნაში, მაგრამ უცებ ხვდები, რომ შეწყდა დევნა და გექცევიან კარგად. პლუს ამას ხელფასებს გინიშნავენ, გნიშნავენ სახელმწიფო სამსახურებში, როგორც ქრისტიანებს, გაძლევენ შენობებს, ამას ყველაფერს. დევნიდან გაქცეული ადამიანი და უცებ დევნაში მყოფი, უცებ მოხდები იმაში, კარგარემოში.
Comfortului zona. Amași îți sună eclesia. Dar Bilham amași îți sună ebraelevi. Am calebis, cardma, mukseva, nadimebze, da pati jeba. Nelela, n-am nadimebze, zger suprase, da pati jeba. Aici am, aici am, acolo perice, cu agartuba. Nelela, mi-i oane skepta, oane semlubam de. Modi kepce, modi am urmel, ședa arcat, arce, ta oane, ca ce mă uitam, scoap, șe ni gau, iagel, mă uitam, da suprase, ce amut. Ese, nelela, nelela, șeitrua, ise, de șeudia, s-o duș. Ese, riscuta, zic și iarizat, țările. Am idou unde e, e tot ciuli. Ეს ყველაფერი. Ამას აფრთხილებს იესო ქრისტეს ამათეუნება რომ ესეთი პოლიტიკა გამოიყენა კონსტანტინე დიდმაც. როდესაც ქრისტიანობა გამოაცხადა. ამას მიზანი მართულად გააკეთა, თუ ესე მოხდა. მიზანი მართულად იყო ყველაფერი კონსტანტინეს არ მონათლა. კონსტანტინეს ქრისტიანობა ქრისტეს მიღება არის ფეიკი. ფეიკი რა, საქმეს ჭირდებოდა პოლიტიკური ტრიუკი იყო ეგა კონსტანტინეს მხრიდან. Rata halki e mătă, nu Constantine, credea de rog, creștianul bam, zlavr de ba, i beuri, imata, imata, creștianul bam, imata, imata, da? Bolos ca aigă acetă, mă de amat gulie să mă uiu gipu. Nu e legenda. Egalis legenda. Magati, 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 se psevi, că s-a rielit, s-a rielit, din Constantine, istoricul s-i cum. Ისე სოვითო ჯვარი ხილა და ამ ჩენ გამოიმარჯვა. Ну მე არ გამოვიცხამ რომ შეიძლება სიზმარში ნახა კონსტანტინემ რაღაცა და ეს კონსტანტინემ აღიქვა როგორც ღმერთის ხილვად და იმათ. დღესდღეობით რა ნაკლებია ადამიანს და ეს სიზმო და მე ღმერთმა მითხრა. ეგეთები რამდენია? Ანუ რა ხდება კონსტანტინემ? ხო, აი კონსტანტინემ რა გააკეთა უყურე 300 უნ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია რომ ჩვენ გვესმოდეს რა გააკეთა კონსტანტინემ. Mohta creștinebis canonizația ta izgudelebi isomel zevnaši iqo is khalki qvela gaqta mocinaure samsakhurebshi ukve jaris katsi 100 metauri jarshits ukve iqo kristiani gubernatori senatorits ukve iqo kristiani aseve vin gaqta kristianebi gaqta is kurumebi romelits tazrebis isini iqnen matra unda eknat Хорда гаргаден тавен сашоварс. Гахтен христианები, მოინათლენ ქრისტიანებო და თავიანთი ტაძრები შეინარჩუნეს, თავიანთი ტიტულები შეინარჩუნეს. Ანუ ხვდები რა ხალხი გახდა ქრისტიანები? თეო? ხო, მაგრამ რა ვიცი. რა რა იცი, ისტორიაში წერია, საიგითხე უნდა. კი, აი, კი, მჭირა, მაგრამ. ხო, ანუ უყურე, აქედან გამომდინარე კონსტანტინე აწესებს ასეთ რამეს. 321 წელს კონსტანტინემ კვირა დღე გამოაცხადა როგორც დასვენების დღე. იმპერიაში არ იყო ესეთი. დასვენების დღეა ოფიციალური არ იყო, მაგრამ ხალხი ისვენებდა, მაგრამ ოფიციალურად დაკანონდა 320 წელს. ლაუდიკის ადგილობრივ კრებმა 364 წელს კანონი 29 გამოშვა ასეთი რამე. უყურე 29 კანონი ლაუდიკის ეკლესიის დადგენილებით, ადგილობრივი კრების დადგენილებით. ლაუდიკის კრების, ეკლესიის კარა, ლაუდიკის კრების ადგილობრივი კრების კანონი. წერია დიდი ჟულის კანონში შეგდეთ, ნახოთ. ქრისტიანებმა ებრაული წესით შაბათი არ უნდა შეინახონ, შაბათს არ უნდა უქმობდნენ. ამ დღეს მათ უნდა იშოვონ, ხოლო კვირას როგორც ქრისტიანებს შეეფერება და რამდენ და ჩოუძდეთ პატივისებით იუქმონ. თუ ვინმეს აღმოჩნდება ურიებთან ერთად მეშაბათე ქრისტესგან შეჩვენებული იყოს. ხვდები? 364 წელს უკვე ლაუდიკის კრება, ლაუდიკის კრება არის ეკლესიები. Შვიდი მსოფლიო კრება, ხო იცი? აჰა, ეს ერთი. უყური ახლა რა ხდება? მე წაგიგითხავ. კათოლიკური ეკლესიების ამონარიდებს. მათ იმას, წამოღებული მაქვს სპეციალურად. აბა შე რა გונია? ანგლიკანული ეკლესიის პასტორი, პრესვიტერი. გასწერს. Quiris meșuie dreas უკვე თავის სახელწოდებით და ამოწმებს მისი რელიგიური დაცვის ვალდებულებას, მაგრამ ეს პრეროგატივა გადაიტანეს პირველ დღეზე წმინდა წერილის მითითების გარეშე.
Aha, acum și arsa, dar arsa, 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 Amgera rocuiris datsua daitskes ebraulu shabatis natsvat. Anu rom daisone dasonebis dghets gadaitanes meshude dghidan kviris pirvel dgheze. Tsina 13 da artset uchebashi araris moçmoba. Rom tsminda dghes sheitsvala da rom shabatis natsvat kvira dghes shemovida. Bibliashi ararsebos moçmoba rom dasonebis tsminda dghes sheitsvala. Khlebi, ogori akhla. Moița. Sua catolici autorii ascetra comentarii cu câte bine protestantul poziții. Şabati şeţuiz dacă avşire bine. Şen protestantii chiar da ați xadeb. Romii copii mcholod Biblia. Magram mai înz Biblia cine am de gândi chiar da iți sua dreș. Şabati sâlsat. Sneba da iți sua da iți sua. Mina meşuie dre es elterti. Atim snebi dana. Vinmoxa upleba dar vreun miotchem sneba. Ეს კითხვა იცი საიდან მოდის? მარტინ ლუთერმა როდესაც ჰქონდა მარტინ ლუთერს ჰქონდა დებატები კათოლიკებთან. ახსოვს? მარტინ ლუთერის სიტყვები რო თქვა. კარდინალ ეკოსთან ჰქონდა ესეთი დოქტორი ეკო იყო ესეთი თეოლოგიის დოქტორი და თეოლოგიის დოქტორი ეკო ეუნება ესეთ რამეს. უარყავიო შენი ისაო. შეხედულებებიო. მარტინ ლუთერმა თქვა წმინდა წერილის საფუძველზე თუ დამემტკიცებ რომ ვწდებიო კარდინალ ეკოს ეუნება მაშინ აღიარებ რომ ვწდებიო კარდინალ ეკო ეუნება წმინდა წერილის საფუძველზე მე შე ვერ დაგემტკიცებ მაგრამ გადმოცემი დაგემტკიცებო რომ ვწდებიო მაგრამ მარტინ ლუთერმა თქვა არა მე სოლო სკრიპტურა ფოლო წმინდა წერილი აქ ვდგავარ და სხვა გზა არ მძალებს მაშინ კარდინალ ეკომ დაიჭირა მასში ხოლო სოლო სკრიპტურა Mașin șabat s-a tovarit sau. Șabat e cu ce ceva națlet, o cuvirati. Es catolicul meglesi am gagetau. Da, ga, ce mă marti lutir. Am debate pși. Es, pe usa am zgonelu pși, ara, mă gare și murcem să am zgonelu pși, să dați da slavă la risc la pili. Am idoma ce mă gargu, mi-o trem țineba să merti ara ucum, să merti ara, lasa mus. Mi-e arvaru, lumelic, v-am obdă mere uvars, gada vii picrepu. Isim țineba, congratulia. Rato i sau de nebrele bi atsem. Ara, mă misim ne? Ne bismirim țineba, șen tu i sau imi zgam, Giorgio Heci arța, hol Giorgio Heci muhtebi. Motiv e pședan schoeba. Manu, șen tu armul șop, imi zgam, rome, Giorgio Heci arța, vede? Giorgio Heci ța ho. E bine, ro, șen stil, ținebit, ga imat nu șeni tau, ținebit și sulebit. Rad stau, i stau și eu cu eresia. Ținebit ga martleba. Snebis dar voi să zgauri sodua, sodui să zgauri subtilia. Ca să gem. Ara, ugure. Pavle rasamus. Sanamu. Chuli vikavio, juli ari cu soțhalio, ce mșio. Juli zgatus că bazul meu este și Pavle rasamus. Rasamus. Lodesa zi, Pavle, gaigu simartle, mere dat ga Pavle, sindisi sinașe. Ხოდა მასია გაგეუნები პავლე რასამ გასაგებია მაგრამ ცნება ხომ უნდა გაეგო პავლეს არა კალცკლა რას ნიშნავს არა იმას რაც უნდა გაეგო ხო რას ნიშნავს ანუ გაცოცხლ წმენა რაღაცა მასში შეიძლება რაღაცა ბავში ხალ არ გესმის მაგალითად როცა მშობელი გეუნება შენ რეზეტკაში ხელი არ შეყო დენი დაგარწყამს პატარა ხო არ გესმის ხო მაგრამ როცა დიდი ხარ და უკვე დენთან შეხება გაქვს, უკვე ხვდები რომ საშეშია. Ანუ გაცოცხლდა დედაშენის ისე რა ქვია გაფრთხილება. ესე არ ჯულიც. Არის კონკრეტულ მოცემული რაღაცა ფაქტი, რომელიც დახურულია და ღმერთი მაგაზე არ გთხოვს პასუხს. იმიტომ რომ დრო არაა. მაგრამ როცა დრო მოვა და გაგეხსნება, მერე უკვე შენ ხარ ვალდებული, შენ სინდიზია საქმე. Შენ ამას ან მიიღებ, ან არ მიიღებ. Da, e, amași, e, sac, mi-e ce mă gargu, mi-e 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 mi-e
Papa ba, ghia taghierebs, shabatis meshvide dghis gadatanas. Ugule. Es aris katolikuru imashi tseria zhurnalshi. 1983 წელს გამოშვებულ ჟურნალში. Papoba ghia taghierebs shabatis meshvide dghis gadatanis kviris pirvel dgheze. Kvira dgheze da sajarot atskhades am tsvalebas da tavisi sulierebis avtoritetis tsarmosachinat, anu katolikuri eklesiis tsarmosachinat. 1000 წლით ადრე კათოლიკურმა ეკლესიამ თავისი წმინდა მისიის წყალობით შაბათი კვირა დღის შეცვალა. აა ეს კათოლიკურ კათეხიზმში ესა. არ მაქვს წარმოღებული ბათუმში მაქვს კათოლიკურ კათეხიზმი, იგი წაგაკითხე მან ყველაფერს. მაგრამ რომ არავინ დაასრულოს რაღაც შეიცვალოს იმ თუმეტეს ეს მომისინა და მაგას ჩვენ როცა მისი კალენდარი ესე იწება. ორ შაბათს სრულდება შაბათი და მეშვიდე დღეს ისვენს. აი რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში? ძალიან ხალხი ვინც შაბათს იცავს უპრობლემოდ. პიცერიას მუშაობს, კვირიდან იწება მაგათი ის. ხო. ძალიან ხალხი ვინც მუშაობს შოულებრივად. ეგ უკვე წმენის ამბავია. Habar, țmena tu gamut star mă uți, tu, ragar țmena. Țmena, gamut ceva, gamut ceva, ce mă gargoi, sara, comport și zi, vorda, mem țam, sara, gara, sama, stă, eclesia, ghiera, sub, este ara. Ugure, ca, ca, ce de tu? Moița, da, am trebuit, dacă șaba ți-a dat ghetul. Ho, am istorul ți-a rog, ho, mă ghicăvi, Martin Lutheri, da, mă, stă, am debate bizros, მაგრამ უკვე რა მოხდა? რეფორმაციის დროს იყო ხალხი ანაბაპტისტები, ხო გაიგია? ანაბაპტისტები რას აკეთებდნენ? ვინ იყო ანაბაპტისტები? მარტინ ლუთერი ჩვილებს ნათლავდა. ცვინგლიც ჩვილებს ნათლავდა. ზიარებასაც ისე აძლევდა. ჩვენ არ ვართ მარტინ ლუთერის სოლო, არ მიდის მარტინ ლუთერი ზუსტად სოლო სკრიპტურათი, ხო? ჩვილების ნათლავ არა ბიბლიური. ხო, ანუ მარტინ ლუთერი არც საქალი არ მიდის. მაგრამ ანაბაპტისტები იყო ხალხი, ვინც უბრალოდ კიდევ ღრმა წავიდა. ანაბაპტისტებმა დაიწყეს პირდაპირ თქვენ რომ ჩულების ნათლა არ შეიძლება და დაიწყეს შაბათის დაცვა. ლუთერის დროსაც იყო ხალხი, ვინც ბიბლიას კითხულობდა, შაბათის დაცვა დაიწყეს. ლუთერის მასწავლებელი, ვინც ასწავლა თეოლოგიას, ის შეც ჩაბას იცავდა და ლუთერმა რა ამიწერა, იცი? შენ იმდა სიძაბრო წინა დაცვათას მოგთხოვ ჩვენო. არა, ესე მიმართა ლუთერმა, მართლა მას ეგეუნები. იმიტომ რომ არის მომდათ ხალხს არის მომენტი, როცა შაბათი არ არის ისა. თავი ასპექტი შაბათის დაცვის რა არის? შაბათის დაცვა რატო არის? რატოა ის ღმერთის ხუთმცნებაში შესული და და ხო 10 მცნება, ხო არის ღმერთის 5 მცნება და მოყვასის 5 მცნება, ხო? რატოა ღმერთის 5 მცნებაში შესული? 5 მცნება ღმერთს განადიდებს, ღმერთის თაყვანის ცნება. შაბათით შენ დაცვა რა ღმერთს განადიდებ? იცი რას? აღიარებ, რომ მეშვიდე დღეს დაისვენა ღმერთმა და ღმერთმა ექვს დღეში შექმნა ქვეყნის სამყარო. ესაა თაყვანის. მარა, ხილულად არ აღიარებ შენ? რას იცავ შენ? შენ აღიარებას ცხოვრება უნდა. ვეც ვაღიარებ, მაგრამ რა, მე რა? დამიმტკიცე რომ გჯერა. მაჩვენე. არ იცავ შაბათს. და რას იცავ შაბათს დაცვას? არი უქმე, ხო გემრება? სახელმწიფო არავალდებულებს შაბათს მუშაობას. გასაგებია, მაგრამ ეგ უკვე შენ წმენის ამბავია თეო. ან შენ იღებ შაბათს და იღებ როგორც მცნებას და წმენი დგები მაგ საკითხში, ან არ დგები. ანუ მე ჩემ დასაქმებას უნდა უთხრა, რომ კარგად მეყოლა. უყურე მომისმინე, მე შაბათს ვიცავ ახლაც. მე ყოველთვის ვცდილობ, რომ შაბათი ყველა დრო შაბათი არის. ეგ არასწორია, არასწორია მე. მაშინ 6 დღე არ მუშაობ. თუ ყველა დღე შაბათია, მაშინ სად მუშაობ? მუშაობ და 6 დღე იმუშავო წერია, მე 7 დღე დაისვენო. შაბათი წცება ესა. ეს 6 დღე შემიძლია ვიმუშაო მეცი. და მარტო შაბათ დღეს ვიფიქრო და გამოდიდო? არა. უმოერ მომენტია. რადიკალურია. რადიკალური არა, უგულე.
Shabatis datsvi chen ganadideb ghmets. Anu ganadideb rasis, rasis ghmets ganadideb. Or shabats visal ar Momis, skhverpli mokunda to sam shabatsas da 4 shabatsas Israelshi. Magazi ara sakme. Ghmets ganadideb ro domoda. Mara shabati es aris is mtsneba. Ugure? Shabati aris is mtsneba, romlits shen rodsats chen itsav. Shen materialulad gamogaqs ghmetis saqvanis sema da ambob amit ro Biblia se îndobi, bolomde, da, agiere. Verme. Shabat, șeni, șabat, izdați-o, am chicep, simasu, șeni, Biblia și gđerasog, mertme, ebzgheși, șekna, samharo. Șerog gđera, mara, mie am gđera, șeni mezobers, șeni sit cu am gđera. Ra, rogum gđeros. Da, cu, scobre bisesi arag, scobre bisesi, echipul de șaf, șaba s-o da gisot. Da, cu, de Iisus, că medeba, iho, raza, sambob, da, ima saketim, da. Zala, magidon cu, da, Iisus. Raza, raza, saketim, da. Ai ce ai văzut, viri, ara moi, oana. Mere sa admeseria, șaba s-o viri, ara moi, oana. Atât ce ne bași, ceria, sa adme, ju și ceria. Vomisimne. Șaba, ceria, ero, siketi, arga, aketo. Sicatis gakete varis, gmetis gandide batuara. Hoda, ragaz gurem, șabat. Gaskura, radicalul atare. Ara, ubro, ce nargesmis, julis argesmis. Ho, Vici, Ce? Ugule. Tu ești argire, momisim. Da, ჩვენ უნდა ხოდა ხოდა ფაქტებს გეუნები, ფაქტები მოგიყვანე, ისტორიული მოგიყვანე, კათოლიკი ღვთილები რას ამბობენ, მოგიყვანე ანგლიკანური ეკლესია. Მადლი ყოველთვის იყო რა, ჯულში არ იყო მადლი? Თეო. Șel, ugure, gax. Momisine, teo, ugure, agixne. Tavida, bolom de agixne. Martmai de blebi, șel, inciro, ca... Ara, dahurul e, ecpsema, dahurul e, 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 Cad mă ogriu, ce îmi sunt s-o? Ai gă... Polodru și hal. Ugur, am uminte. Umete s-o, bă, Cristian Nebs, cu ac șabatze stereotipului ți-ar mutgină. Rato, imi doru ahal iaht mis contexti cu ac kagebuli arasorat. Ese că tu Criste zdros, i cu ademieni de unde bude, rato gancul ne șabat, ese că și gamor zo hoela ebreeli am bude ro șabat si catira luna gaket. Ara, me git hero, Criste zdros, i cu ori zirita de parisanul scola, șamai scola, te cu hileli scola. Hileli scola am bude ro șabat, mă mactavi, tu avot copil de moina hulda gancul, tu ac și zazre bluba. Mara, șamai ara, șamai am bude ara. Unda moctesu, caige, Anu, ce nu cu ehtebi, roiți, e soli scola arsebob, da, Criste, zo, ce nu cu ehtebi, Criste, romel categoria Parisul lepse la parakebuta. Caige! Es, es una gesu, es tu ariți, es istoriul nazilii. Amitoma, nu desați Petres, Pavle, uneba Petres, galate te să-i lepșiu. Țarma te tărat, zihar, dorat, ce am o să-i măsu. Țarmatebi are cu sine cristianebi, cu cui. Unul era momentia. Rato. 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 Rato
ის ორი მცნება რაზე გამოდის? ის ორი მცნება რადიდან გამოდის? ხო და უყურე, გაგიხსენ. ყოველი დღე არის მიძღვნილი. გასაგებია, გასაგებია შეხარმს, შეხარმს რა არის ორი მცნება? დაიმახსენ. მიყვარდეს ჩემი მოყვასი. იგივე 10 მცნება, იგივე 10 მცნებაა, იგივე 10 მცნებაა ეგა. მაგ ორი მცნებიდან გამოდის 10 მცნება. ამ მაგ 10 მცნებიდან გამოდის მთელი რჯული. უყურე. ამ სამი ძირითადად უკვე შეიქმნა კონსტიტუცია ამერიკის. ამ სამ ძირითად მოტივზე. გიყვარდეს ღმერთი შენ და მოყვასი შენ, ეს არის ორი მოტივი. ამ ორ მოტივზე შეიქმნა 10 მცნება გამომდინარეობს. იმიტომ რომ გიყვარდეს უფალი შენ მთელი სული და გულითელი, ეს არის 5 მცნება. მე ვარ უფალი შენი ღმერთი, რომელმაც გამოგიყვანე და არ იქონია სხვა კერპები, ანუ თუ უფალი გიყვარს სხვა კერპები, ღმერთს თაყვანს ვერცემ. ხვასია, მის სახელს აუგოთ ვერ წარმოთქვა და მის სიმბას იცავ. აქედან გამომდინარე ხილულად რომ უფალი გიყვარს შენ მშობლებს, პატრონისადგანაც მშობლების მორჩილები, ხვასია. და გიყვარდეს მოყვასი შენი, ესე იგი არ იმრუშო, არ იპარო, არ მოკლა, არ ინდომო შენი მოყვასის ქონება, არ იყო სუმოცმე, ანუ ისევე მოყვას. ხვდები ეს ორი მცნება არის ამ მცნებაზე დაგეულოს არის 10 მცნება. ამ 10 მცნებაზე ახლა ხო ჭირდება განმარტება, იმიტომ რომ ადამიანი ცხოვრობს, სხვადასხვა სიტუაციებში ვარდება ადამიანი. და განაჩენი წიგნი ახლა გამოსვლის 21 თავიდან 24 თავამდე, მაგას ივრითულად ქვია მიშპათი. მიშპათი ნიშნავს სასამართლო საქმე, ანუ სასამართლო პრეცედენტები. ეს არნიშნავს, რომ მასე იქნება, მაგრამ იდეას გადმოგცემს. იდეა რა ხდება? თუ შენ დაინახე შენი მოყვასის ვირი, არ შენი მტერის ვირი, ორმოშავალი ამოიყვანეო. 10 მცნებაში არ გიწერია შენ მტერის სიყვარული. მაგრამ რა გეუბნება? ნუ მოყვასის სიყვარული თავად გულისხმობს. გულისხმობს, გულისხმობს. ხვდები ამ მტერის სიყვარულსაც გულისხმობს. ხვდები რა მომენტი? ანუ სასამართლო პრეცედენტია ეს. ეს შეიძლება შენი მტერის ვირი საერთოდ არ ნახო ცხოვრებაში. მაგრამ ესე იგი თუ შენ ვირი არ ამოიყვანე და არ ნახე ჯული ვერ შეასულე? ცნება ხო გიგებს? ნუ თუ უნდა ხო ამოვიყვანე თუ უნდა ძებნა ხო და აი ეს ესმით ქრისტიანებს ძველი ათმის ჯულის ასულება. ესმით ამ დონეზე რომ მაგ ჯულს ვერან ვერა ასულებსო, იმას ვერა ასულებს. კიდევ ერთ-ერთი სტერეოტიპი წარმოდგენ არის ქრისტეზე, როცა შევამოწმოთ რომ ქრისტემ მთელი ჯული აღასულა. ქრისტეს არაუსულებია ქალის ჯული, იმიტომ რომ არ ეკუთვნოდა ქალის ჯული. ქრისტეს არაუსულებია მეფის ჯული, რადგანაც მეფის ჯული არ ეკუთვნოდა მას. ქრისტეს არაუსულებია ღვთელის ჯული, რადგანაც არ ეკუთვნოდა მას. ქრისტეს ეკუთვნოდა ის ჯული, რომელიც მესიას ეკუთვნოდა და მესიის ჯული აღასრულა. ამაშია განსხვავება. როცა ამბობს, რომ ქრისტემ ჯული აღასრულა, აღასრულა ნიშნავს ის, რაც მასზე იყო დაწერილი და მას ეკუთვნოდა უშუალოდ. თორა 613 მცნება იესოს არ აუსვებს, რომ 613 მცნება არ ეხება იესოს. იესო რა დარგო? ხედავთ ხე რო დარგო სადმე? ყანა მოსავალი აიღო სადმე? მეშვიდე წელს დაასვენა ყანა? არა, ხო? ანუ ხვდები რომ აბსურდია, აბსურდია ესეთი მიდგომა, როცა ვამბობ ჩვენ. პეტრე და პავლეს დროს უყურე რა ხდებოდა? რატო მოხდა პირველი საბოლ მოიცა პირველი მეტი არაფერი არ დაეკისო გარდა იმ 4-ის. ხო და მაცალე გიხსნი შედალოცილო კონტექსტი თუ არ იცი მაგის ვერ მიხვდები რაზე მიდის საუბარი. ორჯერია. ხო ვიცი ორჯერია და ბოლოშაცერი იმას უნდა დააკვირდე რა. თორა შერაც გაწყობს ისე არაა. არა რატომ აწყობს ახლა ორჯერია? მე-15 თავი იწება ესეთი რომ მოვიდა იუდეველები და ამბობდნენ რომ წინა და დასვეთა გაიგეთო. მაშინდელ იუდაიზმში უნდა გესმოდეს, მაშინდელ იუდაიზმში ადამიანი როგორ ხდებოდა ებრაელი? პროზელიტი როგორ ხდებოდა? იცით როგორ ხდებოდა პროზელიტი? გასწავლეს ეგა? წინადაცვეთით. ხო, მაგრამ ამ წინადაცვეთას ასე ხო არ უნდა? მე მიიცი ებრაელი მინდა ვიყო და დავაი მომჭერით მას, არ ხდებოდა. შვიცლიანი პერიოდი იყო, თეო, შვიცლიანი პერიოდი. ადამიანებს ასწავლიდნენ რჯულს, ასწავლიდნენ ჭამარო წესი, რომ ღორი არ ეჭამათ, ის არ ეჭამათ, ეს არ ეჭამათ, ლოცვები. კორნელიოსი ღვთისმოშიში იყო, რას ნიშნავს? იცი ვინ იყო ღვთისმოშიში? ღვთისმოშიში იყო, ეს იყო მეორე ეტაპი პროზელიტერებამდე. წინადაცვეთამდე იყო მეორე ეტაპი, შუამავალ ეტაპი. ანუ ადამიანი უკვე ლოცულობდა რჯულის მიხედვით,
ის ღმერთ იცნობ რა პეტრემ რატო აღწირდაცვითა იმიტომ დაინახა რომ არ მისმენ თეო შენ არ მისმენ რას გელაპარაკები რატომ გარბიხარ წინ მომისმინე აზრი და აზრი არ შენ გაქვს აკვეტებული აზრი რომელიც გასავლეს არასწორად მომისმინე რას გეუნები განგიმარტეს არასწორად შეაცა იკითხე ვიცი მასაც გეუნები მაგ ექთებები მაგს დაღეჭილი ზეთ უყურე რა ხდება 7 წელი ჭირდებოდა სწავლება ამ ადამიანის და ეს იყო რთული პროცესი ყველა არ უძლებდა და ამის გამო ადამიანები როდესაც პეტრემ დაინახა რომ კორნელიუსზე სული წინა გადმოვიდა მაშინ მიხვდა რომ მიკერძოებული აღარა და ამიტომ საჭირო აღარ იყო წინადაცვეთა ის წინადაცვეთა ანუ ებრაელად გახდომა აღარ ჭირდებოდა ადამიანს ღმერთთან მიახლოვებული იყო ამაშია საქმე ეს ფარისევლები ვინც იყო ისინი ქრისტიანები იყო მოსეს ჯულისდაცვასო ითხოვდნენ მაგრამ რატო ითხოვდნენ იცი მოსეს ჯულისდაცვას მოსეს ჯულისდაცვაში იყო ესეთი მომენტი რომ პასეკის ჭამის უფლება არ ქონდა წარმართს. ხვდები? პასეკი რო ეჭამათ, ამისათვის მას უნდა გაევლო წინადაცვეთა. პროზელიტი დამთავრებულად თავდებოდა, როდესაც უკვე წინადაცვეთას გაიკეთებდა და პასექს აღნიშნავდა იერუსალიმში. რო შეჭამდა, ვсё, ეს უკვე ნამდვილი ებრაელი იყო უკვე. ამას ასწავლა იუდა, ეს არის 7-წლიანი ციკლი. გიურის პროცესი ქვია ამას. და პეტრემ დაინახა რომ კორნელიუს არ დაჭიდა ეს პროცესი. სულიწმინდა ეგრევე გადმოვიდა. და მიხვდა რომ ის პასექის მსხვერპლი რომელიც კორნელიუსმა იწამა იესოა და იესომ ეს გააუქმა ეს 7-წლიანი პერიოდები ეს რაღაცები ეს რაღაცები გადარჩენისათვის ეს აღარჩი იყო საჭირო. მაგრამ განვითარებისათვის ქრისტეში აღზრდისათვის საჭიროა რომ იცოდე რჯული. აბა შენ თუ არიცი რა, ცოდვა შეიძლება ცოდვა შევარდე. საიდან უნდა იცოდე? რა გეუბნება რომ ცოდვა? ჯერ ღვთის სიტყვა თავად. ღვთის სიტყვა რჯულია იგივე. ხო და პლუს ამას ის სულიწმიდა რომელიც შეშია. სულიწმიდა არაფერს არ გას სულიწმიდა არაფერს არ გეუბნება. იესო დააგული იესო რას ეუბნება? მოციქულებს ასე ეუბნება. რაც მე გასწავლეთ, ანუ შენ თუ არ ისწავლე, ის სულიწმიდა არ გაგახსენებს. ხო, მაგრამ აიხო ეს ადამიანი ნიკანი. შერასაც ამბობ, ეგ არის გამონაკლისები ადამიანებში ცხოვრებაში. ეს ანიშნავს კანონზომიერებას. მე გელაპარაკებ კანონზომიერებას ეცა. ურე. შაბათის გაუქმება მოხდა. ამ ნაცხვრის პოლიტიკამ პერგამოს ეკლესია ჩართო სახელმწიფოში. ანუ ეკლესია რომელიც იყო დევნილი, გახდა ეკლესია მდევნელად. სახელმწიფოს შოუერთა ეკლესია. სახელმწიფო რელიგიად უკვე გამოცხადდა ქრისტიანობა. უყურე რა ხდება. 325 წელს აბა თუ იცი რა მოხდა. ჰმ? 325 წელს მოხდა ნიკეას კრება, გახსოვთ? პირველი კრება. სოფლიო პირველი კრება. რითია ცნობილი სოფლიო პირველი კრება? 325 წელს ნიკეას კრებაზე გარდა სამების დოქტრინისა და წამსის სიმბოლოს მიღებისა, მე წამს ერთი ღმერთი ხო იცი? ეს წამსის სიმბოლო მიიღეს. გარდა ამისა კიდევ გააკეთეს ესეთი რამე, რომ პასექის დღესასწაული მე-14 ნისანს, როდესაც აღინიშნებოდა ბიბლიურად, გადაიტანეს 21 მარტს. ანუ გაზაფხულის პირველი ახალი მთვარობის შემდეგ. ანუ გაზაფხული რო დგება 1 მარტს ვიცი გაზაფხული დგება და შემდეგ როცა ახალი მთვარე ამოვა ამის შემდეგ ახალი მთვარე რომელსაც მოუწევს ზედათ 21 მარტის მერე მოუწევს და ამიტომ გადაიტანეს პასეკი. პასეკის დღე რომელიც ბიბლიაში ნათლად წერია და ღმერთი ყველგან იმეორებს რომ პასეკი უნდა აღინიშნოს 14 ნისანს. უყურე ლასერს კონსტანტინე ეკლესიებს. ესეც დოკუმენტია ოფიციალური, რომელიც კონსტანტინე იმპერატორმა გაუგზავნა ეკლესიებს. მას შემდეგ, რაც ვიგემი ღთაებრივი სახიერების დიდებულება წარმატებულ საზოგადოებრივ საქმეში, ჩემს ვალად მიუჩინე ძალისხმევა გამომიჩინე, რათა კათოლიკური მსოფლიო ეკლესიის ბედნიერება უმრავლესობამ შეინარჩუნოს ერთიანი წმენა. იდეა კაია, ცუდი არ აქვს კონსტანტინეს, მაგრამ უყურე ამ იდეას.
გაერთიანდეს ნამდვილ გულსმელ სიყვარულში და ჰარმონიულად შეუერთოს ერთმანეთს ყოვლის შემდეგ მეტისადმი ერთგულებაში. მაგრამ ამის მიღწევა მხოლოდ სიმტკიცე და დარწმუნებულობით შეიძლება, მხოლოდ შემოწმების გზით, რომელიც ამავე მიზანს ისახავს. Ერთად თავმოყრილი ყველა ეპისკოპოსის ან უკიდურეს შემთხვევაში მათი უმრავლესობის მიერ უნდა შემოწმოს ყველაფერი, რაც შეეხება ჩვენს უწმინდეს რელიგიას. Anu crepsiți simbolos cunis. Ftebi raze min slaparaki. Anu rats umravlesoba gadaqvitavs o isikreba ceshmariteblo. Akedan mudis es idea eklesiebis. Krebaze miqebuli isi. Amgvarat moivitsvi es shezlebis da gvarat mati didi raodenoba tavadats vesrebudi. Mets eteti tkengani. Viqavi da ar shemizria imis uarqopa rom priad makharebs tkeni msakhurat qopnis shesazmloba. Qvelapers vamotsmebdit. Manam sanam dghis shuks ღვთისათვის სათნო ერთიანი შეხედულება არ მოევლინა, ღვთისათვის რომელიც ყველაფერს ჭრეს, რათა არ დარჩეს არავითარი საბაბი რწმენის შესახებ უთანხმოებდა წინააღმდეგობაში. Кай აზრია რა, კარგად იწყებს. Უწმინდეს პასექის დღის შესახებ საკითხი, რომ წამოიჭრა საყოველთაო შეთანხმებით მიზან შეწოლილად იქნა მიჩნეული, რომ დღესასწაული ეს ყველგან ერთსა და იმავე დღეს აღინიშნოს, რამეთვა არ უნდა იყოს იმაზე უფრო მართებული, უფრო მეტად პატივდებული და შესაბამისი, ვიდრე აღნიშნა ამ დღესასწაულისა ყველას მიერ და ყველგან ერთიანი წესით და განსაზღვრული რიგითი დღესასწაულისა, რომელიც გვანიჭებს უპტავების იმედს. Ჩეშმარიტად უპირველეს ყოვლისა ყველას უკიდურესად უღირსად მოეჩვენა ის გარემოება, რომ ამ უწმინდეს დღესასწაულს აღნიშნავს ჩვენ უნდა იუდეველთა ჩოულებით ვიხემძღვანელოთ, რომელთაც ეს ბილწი არამზადები ხელები გაისვარენ საზღარი დანაშაულებში. ხედავს რა საძურთხავს? Ხელები გაისვარეს საზღარი დანაშაულებში და დამსახურებულად არიან დაბრმავებულ საკუთარ გონებაში. Რას გულისხმობს აბათო ვიციათ? იუდეველებს. ქრისტე რო ჯვარს აცვესო. ო ეს ბილწი არამზადები ხელები გაისვარეს საზღარი დანაშაულებში. იუდეველებს ეგრის ლაპარაკი. ამიტომაც მართებული ამ ხალხის პრაქტიკის უგულვებყოფა. აი ეკლესიას დაშორება საფრთხება. იუდაურ იმას ფესვებთან. უგულეყოფის შემდგომ ყველა მომდენო საუკუნის განმავლობაში საუკუნო დავადგინოთ ამ ჩვეულების აღნიშვნა გაცილებით კანონიერი რიგის მიხედვით, რასაც ვიცავდით უფლის ნებათა და დღიდან მოყოლებული, ვიდრე აქ ამომდის. და ენ უგვექნება რაიმე საერთო ყველაზე ტრული განწყობილი იუდეველთა ხროვასთან. ტრულად განწყობილი და ენ უგვექნება რაიმე საერთო ყველაზე ტრულად განწყობილი იუდეველთა ხროვასთან. Ჩვენ სხვა საშუალება მივიღეთ ჩვენი მხსნელისაგან, ჩვენი უწმინდესი რელიგიისათვის ხსნილია გაცილებით უფრო კანონიერი და მართებულია გზა ერთობლივი შეთანხმების საფუძველზე. ამ გზაზე სულიცას მოდით, თავი ავირიდო ჩემო ფრიად პატივცემულო ძმებო და ამ უბილწეს ხალხს. კონსტანტინე წერს ეკლესიებს ნიკეის კრების შემდეგ. ეს ოფიციალური დოკუმენტია. Ამგვარად უკიდურესი უგუნურება, როცა ისინი აპარტამონად მედიდურობენ და წარმოუდგენიათ, რომ მათ დარიგება და გარეშე ჩვენ არ ძალგვის ამ ჩოულების მართებული შესრულება, რამეთუ რის გაგებად შეუძლიათ სწორად მათ, რომელთაც უფლის ტრაგიკული სიკვდილის შემდეგ მოტყუებულნი და გონება დაბნეული არიან თავშობული ინსტინქტებით ხელმძღვანელობენ, რომ ყველგან საიტაც უბიძგებს მათ თანდაყოლილი სიგიჟე. ხედავ რა სულწმენებია ებრაელების მიმართ უკვე. ამის გამოა, რომ ისინი ვერ აცნობიერებენ ჭეშმარიტებას, გზარეული არიან, ნაცვლად იმისა, რომ დროულად გამოასწორონ საკუთარი გამოთქმა. ისინი აღნიშნავენ პასექს ორჯერ, ერთსა და იმავე წელს, რომაულ წელს. რატომ უნდა მივიდიოთ მათ, რომელიც ემონებიან აშკარად ცდომილებას, ვინაიდან ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ მოვითვლით პასექის აღნიშვნას წელიწადში ორჯერ? იცი რომელი პასექზე მიდის მაგ ორჯერ აღნიშნა? აი მაგრამ ეს დიდი წერილია და ამიტომ ბოლოსკე მივალ. მოიცა, ბოლოსკე მივალ. შექმნილ მდგომარეობაში ხალისით მიიღეთ ზეციური და ჭეშმარიტად ღვთაებრივი ბრძანება, ვინაიდან ეპისკოპოსთა წმინდა კრების დადგენილებანი უნდა
ღვთაებრივ ნებას მიუკვირდა. ამიტომაც ჩემ საყვარელო ძმათათვის დაწილი განცხადების შემდეგ თქვენი ვალია მიიღოთ ეს ბრძანება, მიიღოთ და ამტკიცოთ მოტანილი არგუმენტები და თავად ამ უწმინდეს დღის დაცვა. ამიტომ როცა მე თქვენ ძვირფას თანამდასრებაში აღმოვშები, რომელიც ესოდეთ სასურველია ჩემთვის, მექნებოდა შესაძლებლობა თქვენთან ერთად ერთ დღეს აღმოჩნდა წმინდა დღესასწაული. ესე და ყოველმხრივ გამეხარა ამის გამო ხილვით იმისა, რომ ეშმაკის მზაყრობა ღვთაებრივი ძილი და დაძლებულია ჩემი შუამავლობი და აქვე დიგურამ ხელა ისაა შუამავლობის მეშვეობით, რომ თქვენი რწმენა, თქვენს მშვიდობა და თქვენი ერთობა ყველგან იფუჩქნებოდეს. ეს არის კონსტანტინე. რატო ამბობს ორი პასექი? აქ უკვე გვასწავლის ჯეიმს ნორტის ეკლესიის ისტორია. ესეც ამდენი ინფორმაციას მომგვაყენა. არა, ესეც ოფიციალური დოკუმენტებია. არა, მოიცა, ეს ეხება პერგამოს პერიოდს, მე გეტყვი, რატო ეხება და უნდა მაყურებელიც უყურებს, ხომ უნდა მიხვდეს რაზე მიდის ლაპარაკი. ჯეიმს ნორტი, პროტესტანტი, ავტორია ეკლესიის ისტორიის, ბაპტისტი. და უყურე როგორ იწყებს. პასექის დღესასწაული თარიღის თავისთავად არ წარმოადგენს საღვთისმეტყველო საკითხს, უკვე ამაში შეცდა. მაგრამ მან ადრეულ ეკლესიაში მრავალი თეოლოგიური დისკუსია გამოიწვია. თუ საღვთისმეტყველო საკითხი არა, მაშინ დისკუსია რატო გამოიწვია? თავისთავად ცინავდება. მაგრამ მეთქი ინგლისურად შეიძლება სხვანაირად ლაპარაკობს, რადგანაც ეს ნათარგმნი შეიძლება არასწორადაა. შეიძლება ნათარგმნის ბრალია. მრავალი ქრისტიანი განსაკუთრებით მცირე აზიაში მეორე საუკუნეში განაგზავნა პასექის ზეიმს ებრაული კალენდრის შესაბამისად ნისანის თვის მე-14 დღეს. რაც ამ ზეიმს აკავშირებდა ებრაულ პასექის ზეიმთან. ანუ ეგ საერთო იყო, ქრისტიანებს ებრაელებს ჰქონდათ ერთი დღე და ამას ორივე ერთად აღნიშნავდა შუა აზიაში. სხვა ქრისტიანები მიიჩნევდნენ, რომ პასექი უნდა ერთხოვდეს კვირა დღეს. ეს უკვე ელენები წარმართობები და მოსული, მე რო გითხარი, რომ ახსენე ისა ფსევდო ბარნაბას სახარება და იუსტინ წამებულის აპოლოგია ნაშრომი. ეს არის 140-150 წლები. აქედან იწყება ეს ყველაფერი. კვირა დღეს აღნიშნა, რომელიც მოსდევდა ნისანის მე-14 დღეს. იმ ქრისტიანებს, რომლებმაც პასექი უშოუთ ნისანის მე-14 დღეს მიამბეს, უწოდეს კვადროდეციმიანები, ანუ ლათინურად მე-14-ები. მღელვარება მოხდა 120 წელს. უყურე, იოანეს გამოცხადების წიგნიდან დაწერილი 20 წლის შემდეგ. მაშინ, როდესაც რომში მრავალი კვადროდემიციანები აღმოჩნდნენ. ისინი ებრაულ პასექის ჟამს მარხულობდნენ, შემდეგ კი ზეიმობდნენ. რომაელები კი მარხვას კვირამდე განაგზობდნენ. ანუ რომაელები ვინ? ელენები. ხედავ რა სწორაა. იმან რომ ზოგიერთი ქრისტიანი მარხულობდა იმ დროს, როდესაც ზეიმობდნენ, საკმაოდ უსიამოვნო გრძნობები არაკეთილ მოსულნე საუბრები და ბოლო ჯამში მოძღვრების საღვთისმეტყველო სიწმინდისთან დაკავშირებული შეშფოთება გამოიწვია. ეპისკოპოსი პოლიკარპე სპეციალურად ჩამოვიდა სმირნიდან რომში. პოლიკარპე იყო იოანე მოციქულის მოწაფე, რო იცოდით. სმირნის ეკლესიას დევნილი რო იყო, პოლიკარპე ხელმძღვანელობდა. პასტორი იყო პოლიკარპე, რო იცოდით. ეპისკოპოსი. ეს ისტორიული ფაქტებია, ხო? ეკლესიის ისტორია ხო ისწავლენ, აა ესა. ხო, ура, ესა. სიტუაცია სმირნის რომში ეპისკოპოსი, ხო? სპეციალურად ჩამოვიდა სმირნიდან რომში ეპისკოპოსი ანეკიტან შექმნილი სიტუაციის განსახილვად, თუმცა მათ ვერ შეძლეს რომელიმე კომპრომისული გადაწყვეტილების მიღება, გარდა ურთიერთმოწოდებისა მოთმინებისაგან. სიტუაცია მწვავედ შემოდა დასასრულამდე, იმ დრომდე, როდესაც რომის ეპისკოპოსი ვიქტორის გახდა. იმისი მმართველობის წლები არის 1099-99 წელი, რომელმაც ამ კონფლიქტის გამო მცირე აზიის ეკლესიები ანათემას გადასცა. მცირე აზიელები განაგზობდნენ მე-14-ში დაცვას, რომაელები კვირა დღეს, პასექის. უკვე დაწყევლა ანათემას გადასცა ეკლესიები. ნახე რა მხელა განხეთქილება წამოვიდა. ორი პასექს ამიტომ ამბობს ისა კონსტანტინე. ორი პასექი რო აღმოჩნდა წელიწადშიო.
ხო, ანათემას გადასა. ეს ეპიზოდი წარმოგვედგინება, წარმოდგენება მნიშვნელოვნად არა მხოლოდ იმიტომ, რომ განიხილებოდა ისეთი დიდებული დღესავ, როგორც პასექი იყო, არამედ იმიტომ, რომ მან გამოაშკარა რომის ეპისკოპოსის სულ უფრო მზარდი როლი. ეფესოს ეპისკოპოსის პოლიკარპე ეფესოს ეპისკოპოსი პოლიკარპე პროტესტს აცხადებდა, რადგან მის აზრით ვიქტორი არც უფლება და არც ხელმწიფება ქონდა, რომ განეკვეთა მცირე აზიის ეკლესიები, რადგან ისინი მყარად იყვნენ დაკავშირებული 60 კულტურ ტრადიციებთან. აი 60 კულტურ ტრადიციები რომელიღო, ვინც ებრაულ იმას იცავდა. ირინე ლეონელი, რომელსაც მცირე აზიური წარმოშობა ჰქონდა, მაგრამ მიღებული ჰქონდა რელიგიური პრაქტიკა დასავლური ფორმა, ასევე გამოვიდა ვიქტორის წინააღმდეგ. მისი აზრით ირინე ლეონელი ეკლესიის მამად ითვლება, მომიცოდეთ. მისი აზრით რომის ეპისკოპოსს არ გააჩნდა ძალაუფლება მცირე აზიის ეკლესიებზე. ვიქტორმა უარი თქვა თავის განკვეთაზე, თუმცა მიუხედავად ამისა კამაჩი გაიმარჯვეს პასექის ზეიმის რომაელმა თარიღმა. ანუ რაც იმან გამოაცხადა, რომის კონსტანტინემ გამოაცხადა, პასექის დღის განსაზღვრებისათვის გამოიყენებოდა განსხვავებული ციკლი: 19 წლიანი, 84 წლიანი და 111 წლიანი და მრავალი სხვა. ნიკეის კრებამ ეს საკითხი განიხილა შემდეგ დადგენილები დღეების ზუსტ ფორმულა, რომელთაც რესაც დღესაც ვსარგებლოთ. პასექის აღნიშვნა საგაზაფხულო ბუნიობის პირველი კვირა დღეს, 21 მარტი. თუმცა მიუხედავად ასეთი გადაწყვეტილება, განსხვავებული პასექის დროს აღნიშნავს, განსხვავებულ მომავალშიც მრავალ სიძნელეებს ქმნიდა. აი რატო ვთქვი ეს ყველაფერი, თან მინდოდა რომ ჩაწერილი იყო, იმიტომ რომ ამ ვიდეოს რო დავდებ, ხალხი გაიგებს და ამ დოკუმენტებს არ კითხულობს ხალხი და კიდევ მოისმენს. ეს ყველაფერი იცივი ნიცასამეთყოლა, რომ ეს დღეები და თარიღები შეიცვლება? გახსოვს? დანიელმა 7:25-ში, ნახე? უზენაესის წინააღმდეგ ილაპარაკებს და უზენაესის წმინდანებს შეავიწროებს, დადგენილ დროებისა და რჯულის შეცვლას განიზრახავს. ამა ეს უნდა მოხდეს, ეს პერიოდი და უყოლე რატოა ეს დადგენილი? ხო და კიდევ განმეორდება, მოხდება კიდევ. უყოლე ლევიტელთა 23-ის მეოთხე მუხლში როგორ წერია უყურე: აჰა, საუფლო დღესასწაულები, წმინდა შეკრება, რომელიც უნდა გამოცხადოთ მათთვის დანიშნულ დროს. ანუ კონკრეტულ დროებს აძლევს ღმერთი და ამ დროში უნდა იყოს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამ დროებშიც ვის ეგა. ჯერ ხო შაბათი კვირის ჩაანაცვლა, მერე ეს გააკეთა და მერე ეკლესიის ანაჩენ ისტორიებს რო განმიხილავთ, გეტყვით რა როგორ მოხდა ყველაფერი. ანუ პერგამოს ეკლესიის მომენტი იყო ის, რომ ბილყამის ნამცხვრის პოლიტიკის სწავლებამ შემოიტანა ისეთი განხეთქილება, ისეთი ეკლესიაში ისეთი სწავლება, რომელმაც ეკლესია დაახლოვა სახელმწიფოსთან და სახელმწიფომ უკვე თავისი კანონები და წესები ჩაამატა ყველაფერს. ამას ჩვენ უკვე შემდეგ თეატრის ეკლესიის დროს, როცა ვისწავლეთ, განვიხილავთ თეატრის ეკლესიაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თეატრის ეკლესიაზე ყველაფერი, რაც თუ სიბილწე შეიქმნა, ხატების თაყვანისცემა, ესენი ყველაფერი მაგ პერიოდს ეკუთვნის. ეს მაგრამ პერგამოს ეკლესიას იყო ცირე, რადგანაც ჯერ დასაწყისი იყო, ყველაფერი დასაწყისი იყო, მაგრამ ამას ყველაფერზმა ნელ-ნელა იკრიბა ეკლესიაში. ამდა მართხილეს მასში მოვინანიე, თორე მალე მოვალ შენთან და შეგებძოლები მათ ჩემი პირის მახლობ. ჩემი პირის მახლობ რა, ისევე ბიბლიის სიტყვით, რადგანაც იყო რომის იმპერიაში მაგ დროს ხალხი, ვინც არ აღიერებდა რომის კონსტანტინეს იმას ძალაუფლებას, არ აღიერებდა ამ ნამცხვრის პოლიტიკას და ისინი უკვე იქცნენ დევნაში. ამის ბწკინვალე მაგალითი არის ისე ინგლისის ეკლესიები, რომელიც შემდეგ რომის კათოლიკურმა ეკლესიამ დაიპყრო ომით და იმით. მაგრამ მანამდე წარმოიდგინე, ინგლისში ეკლესიები, სანამ რომის იმპერია შევიდოდა, რომის მეგობრები კათოლიკური ეკლესია შევიდოდა, მანამდე შაბათს იცავდნენ. ინგლისის ისე ანგლო-საქსონები, საქსონური ეკლესია
Britanici. Ეს მერვე მე საუკუნემდე, მერვე მე-9 საუკუნემდე ბრიტანეთში შაბათს იცავდა ეკლესია და იცავდა დღესასწაულებს. ეკლესიებს ეს სწავლება უკვე არის მოსულია. Თავისთავად ეკლესია მოინანიებს. Miva, alis, eclesia, zraic, bo... Ima sara perica, tu ima nalic, da ima zraț, rat sam da, da, imi se erdguli tu iho, vse. Vergeț. Aruic, mertis ima, s-o rogor gitra. Eti, vici, ma gitra, da, ce nu, Ме просто лавдев пактебс. Ес пактеби არის ის, რაც პერგამოს ეკლესიას პერიოდში მოხდა. Ეს მოხდა, ანუ პერგამოს ეკლესიის პერიოდში მოხდა. ეკლესიის დაახლოება სახელმწიფოსთან ერთი ამ დროს მოხდა ქურუმები და ისეთი ადამიანები, ვინც არც გასწავლული იყო ბიბლიაში და არც არაფერი, ისე მიიღეს ქრისტიანობა და ისე გახდნენ მღვდლები. დღევანდელი მართლმადიდებლური ეკლესიის უმეტესობა მღვდლებია. აზრზე რო არ არიან არაფრის, წაკითხული რო არ აუდი ბიბლია, მარტო მონაბოდებს უყვებიან ვიღაც რაღაცის, ერთი რო ყვება მამა გაბრიელს თუ ანგელოზებიო ცემენტით ვედროს აძლევდნენ ეკლესიის ასაშენებლად, ნუ ამ ზღაპრებს მღვდელი იწვის, იმიტომ რომ არა აქვს ბიბლია წაკითხული, არა აქვს ამაზე ცნობა და მრევლი ხო უნდა იმას ქნას, აჭამოს მრევლს რაღაცა, ხო უნდა მისცეს საკვები, ამას აჭმევს. Და მაშინდელი ხალხსაც, ვინც განათლება არ იყო, წერაკითხვა ძალიან ბევრი არ იცოდა, ამიტომ ამ ქურუმებმა ესე თქვეს, რომ აი ახლა ასია, თუ მზეს სევდით აყვანს, ახლა ქრისტეს სევდით აყვანს, ოღონდ კვირას, თუ კვირას მზეს აყვანს სევდით, ახლა ღმერთს სევდით აყვანს. Ასე არ იცვლება. Cui rădgăt, dar ce cui rădgăt? Ho, ho, ftevi, anu, es momenti gamu ihenes, zalian, cargă, da, am, ai se șemuiceți armartoba eclesie și, da, adgănați, im eclesia, n-am scuris politica, am gamartă de eclesia, gahta politicul instrumenti, vins, n-am dulit ce șmerti, bă, șei narciuna, gahta devnăși. Antipa, erdguli mulțumim, las și jos, erdguli mulțumim. Erdguli mulțumim, ნიშნავს, რომ ადამიანმა მიუხედავად ამ ყველაფრისა, მაინც ერთგულება შეინარჩუნა და მაინც მოწამეობრივით მოკვდა. იცი რამდენი ქრისტიანი მოკლეს, ვინც შაბათს იცავდა რომის იმპერიაში? რუსეთში მე-18 მე-19 საუკუნეში მართლმადიდებელი მღვდლები რო განუდგნენ და შაბათის დაცვა დაიწყეს, ჩამოახშვეს, დაწვეს. ამაზე ყველა ისტორიული ფაქტები არსებობს. დევს, უამრავი რამეები დევს. ჟან კალვინმა დაწვა ადამიანი სერვესი, ხო, მიგელ სერვესი, დაწვა ადამიანი, რომელსაც უბრალოდ სამება არ წამდა, სამების ზოქტრინა, და ამისად კონსოლზე დაწვეს პროტესტანტი ჟან კალვინი. Ну, არა, არ წამდა, ნუ ვერ არის ადამიანი, ვინც ვერ იღებს სამებას, გაიგებ? Ну, არის პროტესტანტები, იცი რამდენია? Уф. Ара, ма ехла ара, ма машин протестанти ари арицлебода машина. Ехла де протестантуш гансазгуребаши არის რომ მას სამს სამების, მას სამს ნათლობის 5 პუნქტი გვაერთიანებს. Თუ არა, 10 პუნქტი გვაერთიანებს, როგორც ვიცი, ხო? როგორც სწორად ვა. მახსოვს პროტესტანტულ ეკლესიებს. მიდი აბა კითხვა თქვი. მე ქრისტიანო თქვა, რომელიც არ ვარ ებრაელი. Ხო. Და მე არ შეფა ეს ისტორიული ფაქტი, იმიტომ რომ ებრაელი არ ვარ და ამერიდან გამოსული. მე რატომ უნდა დავიცვა? პავლე მოციქული კორინთელ წერილებში წერს ესეთ რამეს. ქრისტე ჩვენი პასექი. ხო. Ანუ შენ არის ისტორიული ფაქტი? მარა პავლე მოციქული ასამოს, მაშ ასეო, როგორ აღნიშნოთ პასექიო? ყოველგვარიო, საფუარისო გარეშეო, ხო? რომელი პასექი? Რა მნიშვნელობა აქვს? როცა პავლე ამბობს საფუარის გარეშე, შე უნდა მივხვდე, რას ნიშნავდა საფუარის გარეშე ძველ აღთქმაში და რას ნიშნავს ახალ აღთქმაში. სანამ პასაკი დაძგებოდა, ებრაელები ერთი კვირით ადრე სახს ასუფთავებდნენ იმიდან, საფუარისაგან, ყოველგვარი საფუარისგან. საფუარი სიმბოლოს ცოდვასთან, ხო? ცოდვებთან. მე გეტყვი ახლა ებრაელი ქრისტიანები როგორ აღნიშნავენ ამას ამ დღეს? მე როგორ აღნიშნავ?
ხო, მომისინე, ებრა, გიყვე პრაქტიკას გეუნები, ხო? როგორ არში. ებრელი ქრისტიანები საფუარეს თვლის ყველაფერს. ჟურნალები, გაზეთები, რაც არასწორია. ანუ რაც შეიძლება დისკი, ფილმი, ხო ხტები რაღაცა, რაც ყველაფერი არის ის საფუარი, ანუ რაც არ არის სასარგებლო. ბალე ამო ხვამოს ყველაფერი ჩემს დაშული, მაგრამ ყველაფერი სარგებლო როდი აქვსო. ანუ რასაც ერთი კვირ, ხო, ნუ შეიძლება რაღაცა ჟურნალი იყიდე, რაღაცა უცებდე მოგივიდა. აი მე ეს ხო ისაა, ამას რა ვიცი. ანუ სახლის გაწმენდა მიდის ამ ყველაფრის, ანუ ნაგავისაგან ზედმეტი ნივთიერება რაც არის, არც შეიძლება შეიძლება სულიერ მდგომარეობაზე აისახოს. პლუს ამას, ეს არის ფიზიკური გამოვლენა. მიდის ამ ყველაფერს აგროვებენ. ეს შეიძლება ჟურნალი იყოს, ნახატი იყოს, მინიკაბა იყოს, შეიძლება ქალს მინიკაბა ქონდეს. ხვდები ანუ რაღაცა ისეთი მომენტი. ამას ყველაფერს წვავენ. ერთი კვირით ადრე. ეს ნიშნავს გატანა საფუარს. არა, მაგაზი არა. პასექი, პავლე როცა მოს, პასექი ეს გახსენების დღე. იესო ატუამობს ზიარებაზე. გამიხსენიტო, რომელთას ზიამობს იესო და რომელ პურს აძლევს. პასექის სუპრიდან მეორე პურს აძლევს გატეხა აფიკომანი, ერთი დამალა. როჭამეს დამალული პური ამოიღო. დამალული პური სიმბოლიზებს მის გარდაცვალებას და აღდგომას. მიცა, ესა ჩემი სხეულიო. და მესამე სასმისი მისა, რომელიც პასექზე ილევა. ანუ პასექის დღეს როცა აღნიშნავთო, აღარა ეგვიპტეში გაიხსენოთო მონობაო, არამედ მე რა გავაკეთე გოლგოთაზე, ის გაიხსენეთო. და პირველი ქრისტიანები აღნიშნავდნენ ქრისტეს ჯვარცმას პასექზე და ისინი წელიწადში ერთხელ აღნიშნავდნენ ამას. ხო და უყურე ის იყო აღნიშნავდნენ. ხო და ეგ პასექია, ხო? იგივე ის პასექია. იუშენ აიხსენებ ქრისტეს ჩანაცვლეს, ანუ მომისდო რამეს მოიცავს, ხო? პასექი მოიცავს ფიზიკურ გამოსვლას და ქრისტე შენთვის არა? ჩემე ხო არ გამოსულა ეგვიპტე რა? ეგვიპტე რა? სიმბოლურად ხო, მაგრამ ფაქტობრივად სიმბოლურად ეგვიპტე თვითონ ტერმინი სიტყვა იცი რა? გასნიშნავს სახელი ეგვიპტე. არა. მიცრაიმ ნიშნავს შეზღუდულ უნარებს, შევიწროებას. ნიშნულობა არ აქვს. ნიშნულობა არ აქვს. შეიძლება შენ ავად იყავი, შეიძლება ცოდვაში იყავი, მაგრამ რაღაცა ხო ქონდა, რაც შენ შეზღუდული იყავი. მიიღე ქრისტე განთავისუფლდე. მოხდა ეს ბუკოულა თუ არა შენ ცხოვრებაში? კი. სულიერ სამყაროში კი. ანუ ბუკოულა რა, ხო იყავი მე მაგათი და ნარკომანი ვიყავი და აღარ ვარ ნარკომანი, სიტყვაზე ვამბობ. ხო? ხვდები ესეთ რამეს? ანუ ნარკომან რო ვიყავ, შეზღუდული ვიყავი, ხო? ვერ ვარ ვითარები ჩემ რაღაცას უნარჩოებს. ნუ, სახელმწიფო სამსახურში 100 წელი არ მივიღებ, ხო ხვდები? მაგრამ როდესაც ქრისტე მივიღე, მე განთავისუფდი ამ მარწუხებისაგან და გაიხსნა ჩემთვის კარებები. განთავისუფლე. ანუ ფიზიკურად მოხდა. პასექი ყოველთვის სხვადასხვა. ამიტომ ეგვიპტე მიცრაიმი ნიშნავს შეზღუდულობას, შევიწროებაში ყოფნას. ეს არ ნიშნავს ბუკოლო და მონობაში ეგვიპტეში ცხოვრებას. მაგრამ ხო, ებრაელები იხსენენ, რომ მათი სახელმწიფო წამოვიდა მაკედონიდან და ეს მათი ნაციონალურისა. შენ არ გევალება, იმიტომ რომ შენ ისრაელში არ იყავი, მაგრამ შენ გევალება შენ რო იყავი, შენ ცუდათი იყავი, შეზღუდული იყავი, გოლგოთის ჯვარზე პასექზე მოკვდა იესო ქრისტე. პასექი, ამიტომ 14 ნისანი სავალდებულო. ეს ერთადერთი თარიღი ღმერთი იმეორებს ყველგან. ესაა მნიშვნელოვანი. ქრისტიანებმა პასექი გავწიეთ გვერდზე და აღდგომას მივაქციეთ ბევრი ყურადღება. აღდგომას უფრო, მაგრამ ეს არასტორია. პასექში რა მოხდა? ნისანი იყო დღე, როდესაც ისრაელი გამოდა ეგვიპტიდან. მოხდა პასექის ვიზა დაკვლა, მსხვერპლი. აი მეათე სასჯელის დროს. ხო, 14 ნისანი იყო. მე 15 ნისანს უკვე გამოვიდა. სიმბოლირებს ქრისტეს ჯვარცმას. 14 ნისანს ეწამა იესო ქრისტე ჯვარს. ეს დაზუსტებით ვიცით, 14. ხო, დრო პასექის დღესასწაული იყო. პასექის დღესასწაული წამის ქრისტე. ის არის როგორც ქონდა ერთად ყოფნა. ვთები ახლა, ყველაფერს რატო აქვს სამნიშნულო? ვთები რომ
კაცო, თუ გინდა არა ისრაელის გამოსვლაც შენ არის პავლე ამოს ხვთელი წერილი ღვთისულიერიო. Შენ თუ გაიგებ ისრაელი როგორ ჩავარდა ეგვიპტის მონობაში და შეისწავლი, შენ ცხოვრებაში ძალიან ბევრ ამას აირიდებ თავს, ძალიან ბევრ თავის გვილებს და ძალიან ბევრ შეცოდებებს. Მაგრამ ეს არ აქვს ქრისტიანის ნასწავლი უმეტესობას. აი ამობენ რომ ანუ ჩავარდა მონობაში და ვсё. Ის რა როგორ ჩავარდა იმას არ ყვებიან და დანარჩება იესებიზოს გადასახდენ და არა, მაგრამ მონობაში როგორ მოხდა ებრაელები? იესებიზოს კი ცხოვრობდნენ, კარგად, მაგრამ მერე სხვა ფარაონი მოვიდა. როგორ მოხდა ებრაელები მონა აგურების შენებლობა რო დაიწყეს? როგორ მოხდა ეს? ეს ხო ყველაფერი ერთდროულად არ მოხდა. ეს აწავილი ხდა. აი ეს არის ისაც ეკლესია მოარყო თავის იუდაული გადმოცემა, კონტექსტი, იუდაური კონტექსტი. პირველ ქრისტიანებს ეს ჰქონდა. პავლე იყენებდა იუდაურ გადმოცემებს. გახსოვს კორინთელთა წერილებში პავლე რო ამბობს? მირიამისო, ქვა რო მისდევდაო, წყალი რო მისდევდაო. უდაბნოში წყალიო ის ქვაო. გახსოვს? თვით იესო ქრისტე იყო. მაგრამ თორაში არ წერია, ჯუშო ქვა მისდევდა მათ. იქ წერია კლდედან წყალი გამოდი, მაგრამ პავლე ამბობს ეს კლდე მათ დაყვებოდათო. კორინთელთა პირველ კორინთელთა წერილებში ნახე. მათ დაყვებოდა. ეს არის გადმოცემა. მიდრაში. რასაც პავლე ამბობს. ანუ პავლეც იყენებს მაგას. დაიგე? ასე ხო იაკობის ციტირებ და ხო და ამიტომ როგორ არის ყველაფერი არის კაცო. არის ბიბლიის შენობაში ბევრი რამე არ არის, მაგრამ ამათი შესწავლას შენ რა მომენტი იცი? თუ ჩვენ მამებს ეპატიებოდა, წინაპრებს ეპატიებოდა უცოდინარობა, ეს გარემოებიდან გამოსული ეპატიებოდა. იმიტომ რომ ხელი მისაწვდომობა არ იყო ამ წიგნებზე. მაგრამ დღეს 21 საუკუნეში როცა შეგვიძლია ერთი თითის დაჭერა, ნახო ნებისმიერი ინფორმაცია ინტერნეტში, ეს მაშინ აღარ გეპატიება. მეპატიება სისტემოპატია. აი, წავედი.